ნინომ დაკლა. ქათამი. არ მაჭამა. ბალკანი. გავიხედე. გავიხედე. ბალკონზე. ბალკონზე. მეფე იჯდა? ლათვი? <laughs> კაი. გამარჯობა. გამარჯობა. სანი, აბა რატომ მოგწონს განთიადი გითხარი მა? იმიტომ რომ მატარებელი და ლიან გაგია. აი მატარებელი და იცის ბავშვმა ცემიდან რო დაიქუხებსო ხო მატარებლის ხმაო ბაკურიანი ბანს აძლევსო, ეგრე არის ხო და მოკლედ ძალიან მოგწონს შეგვიყვარდა ეს ადგილი. ვიყავით ერთხელ ჩამოსულები, ეხა უკვე მეორე სტუმრობთ და ძალიან მოგწონს, იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი როგორი ბუნებაა შეხედეთ. მერე კიდე ოჯახისთვის ვფიქრობ იდეალური დასასვენებელი სივრცე არის, ყველანაირი კომფორტი არის, რაც კი შეიძლება ოჯახს სჭირდებოდეს და ამ შემთხვევაში რაც შეიძლება ცოლ-ქმარს სჭირდებოდეს, ანუ ბავშვის გართობა, რომ ვინმე სხვა ართობდეს. ეგ უნდა ვთქვა. ხო რა, მოკლედ არის ბევრი საბავშვო სივრცე, ძალიან მაგარი აქტივობები, ხო და ასევე იმ დროს მშობლებსაც შეუძლიათ რომ გაერთონ, ანუ მშობლებისთვისაც არის ძალიან კარგი აქტივობები. დიდი ეზო არის, ტყე არის, ფეხბურთს ითამაშებ, კალათბურთს ითამაშებ, პოკერს ითამაშებ, ლუდს მოწრუპავ, ბუნებაზე ფეხში შველი გაივლი მინდორში და მოკლედ ყველაფერი სულო და გულო, რაც გინდა ინატრი, ხო? ჩვენც მატარებელი უნდა შევაკეთოთ, ბორჯომში დავტოვეთ ქვევით მე და სანიმ და მერე ამოვალთ აქ დავაყენებთ, ხო მა?